მოგესალმებით. მე ირმა ინაშვილი გახლავართ და ეთერშია სტუდია ნომერი 8. საიდუმლო არაა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო USAID, დემოკრატიის მხარდაჭერის ნაციონალური ფონდი, შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტო, ევრაზიის თანამშრომლობის ფონდი, სოროსის ფონდი და კიდევ უამრავი სხვა ფონდი, მათ დასახელებას ნახევარი საათი არ ეყოფა. მოკლედ, საიდუმლო არაა, რომ ეს ფონდები გრანტების სახით ფულს უყოფენ ქართულ NGO-ებს და ეს თანხები ყოველწლიურად ხას უსვამ ყოველწლიურად 100 მილიონ დოლარს შეადგენს. ცხადია, არაერთი გრანტი კეთილ მიზანს ემსახურება. მაგალითად, მცირე ბიზნესის წახალისებას ან სოფლის მეურნეობის განვითარებას. მაგრამ მე თქვენი ყურადღება მინდა იმ გრანტებზე გავამახვილო, რომლებიც ემსახურება 500. მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ 500 ეს სააკაშვილების, ბოკერიების, ბრაიზების, კრამერების, სოროსების და სხვა ფსევდოლიბერალური ძალების მთავარი ლოზუნგია. არა სამშობლოს, არა რწმენას, არა ეროვნულ ცნობიერებას, არა ენას, არა სქესს. უკანასკნელი წლების განმავლობაში არაერთი შეხვედრა მქონდა ევროსაბჭოს, ევროკავშირისა და ევროკომისიის წარმომადგენლებთან. Და არაერთხელ მომისმენია მათგან, რომ ევროინტეგრაცია არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს ეროვნული ღირებულებების შთანთქმასა და გადაგვარებას. მეც გეტყვით, ჩემთვის ხშირად უთქვამთ, რომ ევროკავშირის ნამდვილი თუ ასოცირებული წევრების პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური თუ კულტურული დაახლოება მიზნად ისახავს ეროვნული მიღწევებისა და პოტენციალის, მათ შორის ეროვნული ღირებულებების წარმოჩენასა და გაზიარებას. ევროინტეგრაცია მეტ ყუილად არ ვახსენე. საინტერესოა, როგორ ესმის ევროინტეგრაცია სოროსისა თუ სხვა ფონდებს. კითხულობ პირდაპირ პროექტების სახელწოდებებს და შინაარს. მაგალითი პირველი. ქართველმა ქალებმა და გოგონებმა დააკვირდით, გოგონებმა ბრძოლა უნდა გამოუცხადონ დაწესებულ ჩარჩოებსა და სტერეოტიპებს. მე კითხვას ვსვამ, როგორ უნდა გავიგოთ ჩვენ ეს? მაგალითად აი ასე. მაგალითი მეორე. ჩვენი საზოგადოება უნდა გაეცნოს თურმე ტრანს ადამიანთა გამოცდილებას. მოდით ერთად დავფიქრდეთ, როგორ უნდა გავეცნოთ ჩვენ ლესბოსელების, მამათმავლების, ბისექსუალების, სქეს შეცვლილებისა თუ სხვა ტრანსგენდერების გამოცდილებას. აი ამას დავფიქრდეთ. მათ გამოცდილებას ჩვენ როგორ უნდა გავეცნოთ? მაგალითი მესამე. სექს სამუშაოში ჩართული ტრანსგენდერების დახმარება პანდემიით გამოწვეული კრიზისის დასაძლევად. ამ სიტყვათ წყობას დავაკვირდეთ. სექს სამუშაოში ჩართული ტრანსგენდერების დახმარება პანდემიით გამოწვეული კრიზისის დასაძლევად. ალბათ ხვდებით, რომ სექს სამუშაოში მეძავეობა იგულისხმება, მაგრამ იცით რა არის საოცარი? მაინც და მაინც მამათმავალი, ლესბოსელი, ბისექსუალი თუ სქეს შეცვლილი მეძავი საჭიროებს დახმარებას. ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ტრადიციული სექს მუშაკი რატომ არ საჭიროებს დახმარებას? მაგალითი მეოთხე. საქართველო უნდა მოიცვას LGBT პროპაგანდამ. ჩვენი საზოგადოება უნდა გაეცნოს LGBT ჩაგვრის ფაქტებს და უნდა განიმსჭვალოს LGBT-სადმი თანაგრძნობით. ვფიქრობ, აქ კომენტარი არაა საჭირო. ამავე მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო აფინანსებს თბილისი პრაიდს, რომელიც LGBT პირების ოჯახის წევრების მხარდაჭერა გაძლიერებას ითვალისწინებს. მამათმავლების, ლესბოსელების, ბისექსუალებისა და სქეს შეცვლილთა პარადზე ვლაპარაკობთ ეხლა ჩვენ.
დააკვირდით. მათი ოჯახის წევრების ხარდაჭერა და გაძლიერება ყოფილა ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხრიდან. ცხადია, ტოლერანტობას ეკლესიამ არ უნდა შეუშალოს ხელი. ამიტომ სრულიად ცალკე თანხებია გამოყოფილი სამღვდელოებაში ცოდნა განათლების შესატანად, რათა მღვდლებმა თავისი წვლილი შეიტანონ ტოლერანტული საზოგადოების ფორმირებასა და დასავლური ტიპის ინტეგრაციაში. კვლავ შეგახსენებთ, რომ ეს გრანტები ევროინტეგრაციის სახელით ინიღბება. ხას უსვამ, ევროინტეგრაციის სახელით ინიღბება. ახლა თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო ამავე საკითხის მეორე მხარეზე. თანხებს და გრანტებს უყოფენ არამხოლოდ სააკაშვილო კერიების NGO-ებს, არამედ ქართული ოცნების ხელისუფლებასაც. მოდით გადავხედოთ ამ პროექტებს. მაგალითი პირველი. გრანტი თანასწორობის მხარდასაჭერად და დისკრიმინაციის წინააღმდეგ. სახელმწიფო და მუნიციპალური ორგანოების თანამშრომლებისთვის. ყურადღებით დააკვირდით. სააკაშვილო ბოკერიების უფროსი ძმები ატარებენ მთელ რიგ ღონისძიებებს სახელმწიფო და მუნიციპალური ორგანოების თანამშრომლებისთვის, რათა მათ უკეთ გააცნობიერონ თანასწორობის და დისკრიმინაციის საკითხების არსი. მაგალითი მეორე. გრანტი სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საქმიანობის მხარდასაჭერად, ანუ ჩვენი პერსონალური მონაცემების დაცვას. დაუფიქრდეთ, ჩვენი პერსონალური მონაცემების დაცვას. ფულით ეხმარება ჯორჯ სოროსი. სოროსი იცავს ჩვენს პერსონალურ მონაცემებს, კოჩახ ჩვენ. მაგალითი მესამე. სოროსის ფონდი გრანტს აძლევს სახალხო დამცველის აპარატს ულტრა მემარჯვენეობის წინააღმდეგ საბრძოლველად. დააკვირდით, ულტრა ლიბერალიზმი კარგია, ულტრა მემარჯვენეობა კი ცუდი. საერთოდ სახალხო დამცველთან დაკავშირებით მინდა შეგახსენოთ, რომ პარლამენტმა ქალბატონი ნინო ლომჯარია სახალხო დამცველად 2017 წელს დაამტკიცა. მინდა შეგახსენოთ, რომ ორი კანდიდატი იყო მაშინ: ჟურნალისტი გიორგი ფოფხაძე და ნინო ლომჯარია. გიორგი ფოფხაძეს თქვენ იცნობთ. ჩვენ ერთად არაერთი პოლიტპატიმრის საქმე ჩავიტანეთ ბრიუსელსა და სტრასბურგში. მოკლედ 2017 წლის ნოემბერში პარლამენტში ამერიკის იმჟამინდელი ელჩი იანკელი მობრძანდა და ირაკლი კობახიძეს განუცხადა, რომ სახალხო დამცველად სწორედ ნინო ლომჯარია უნდა დაამტკიცონ. თუმცა, როგორც გაირკვა, ამისი წინააღმდეგი ქართული ოცნება არც მანამდე ყოფილა. სააკაშვილო ბოკერია კობახიძე კულუარებში უკვე შეთანხმებულიც იყვნენ. გიორგი ფოფხაძემ დეპუტატების 20 ხმა მოიპოვა, 27 კი იყო წინააღმდეგი. სახალხო დამცველის პოსტზე არჩეულია ქალბატონი ნინო ლომჯარია. ურცავ ქალბატონ ნინო ლომჯარიას ამ ძალიან საპასუხისმგებლო თანამდებობას ერჩევას. სადაც არის გიორგი ფოფხაძე, იქ არის ქართველი ხალხის ინტერესი და სადაც არის ქალბატონი ლომჯარია, იქ არის კერძო ვიწრო NGO-ების ინტერესი. ეს რომ ნორმალური პარლამენტი იყოს და აქ რომ სამართლიანობა უფრო სჭარბობდეს რაღაცა სხვადასხვა ტიპის ინტერესებს, გიორგი ფოფხაძე დღეს გახდებოდა საქართველოს სახალხო დამცველი. საინტერესოა, რომ კრამერებიც, ბრაიზებიც, სოროსებიც და ზოგადად სააკაშვილო ბოკერიების უფროსი ძმები დარწმუნებულნი არიან, რომ ქართველი ხალხის ცნობიერება ხისტი, შეურიგებელი და ულმობელია. ამიტომ ცალკე სამუშაოა ჩასატარებელი. მაგალითი პირველი. უფროს კლასელებში საგანმანათლებლო პოტენციალი უნდა გაძლიერდეს და დააკვირდით, მოსწავლეები საზოგადოებრივ პროცესებში აქტიურად უნდა ჩაერთონ. ისმის კითხვა, რა პროცესებში შეიძლება ჩართოს ჩვენი უფროს კლასელები, მაგალითად სოროსმა. მაგალითი მეორე.
უნდა მოხდეს ახალგაზრდა ლიდერების იდენტიფიცირება, ანუ გამოვლენა და მათი დაცვა მომავალი დისკრიმინაციისაგან. დააკვირდით ამ სიტყვებს: მომავალი ლიდერების იდენტიფიცირება და დაცვა მომავალი დისკრიმინაციისაგან. ანუ ახალგაზრდებს გამოკვეთენ და ამ თავითვე ჩააგონებენ, რომ ჩვენ ჩაგრელიერი ვართ, მაგრამ მე აქ მინდა სულ სხვა ასპექტზე გავამახვილო თქვენი ყურადღება. მომავალი ლიდერების გამოკვეთა უცხო ქვეყნების სპეცსამსახურების ინტერესიცაა. აბა დაუფიქრდეთ ამას. მაგალითი მესამე: ჩვენი შვილების გაკრამერებას და გასოროსებას ხელი რომ ვერ შეუშალოთ, მთელი რიგი გრანტებია ამისათვის გამოყოფილი. ბავშვთა მიმართ ძალადობის, ბავშვებისა და ახალგაზრდების უფლებების ადვოკატირების და მაგალითად მოსწავლეებში კრიტიკული აზროვნების განვითარებისთვის. აი აქ კიდევ ერთ საინტერესო დეტალს დააკვირდით. ბავშვების ამგვარ გარდაქმნას ქართველი მასწავლებლები ეწინააღმდეგებიან. ამიტომაც ცალკე გრანტია მასწავლებლებში კრიტიკული აზროვნების განვითარებისთვის გამოყოფილი. დაუფიქრდეთ, მასწავლებლებში კრიტიკული აზროვნების განვითარებისთვის ცალკე დაფინანსებაა გამოყოფილი. რუსულ და ანტიდასავლურ პროპაგანდასთან ბრძოლაზე წინა გადაცემებში ვისაუბრეთ ჩვენ და აღვნიშნავ, რომ შარშან ამ მიზნებზე 122 მილიონ დოლარზე მეტი იყო გამოყოფილი. წელსაც იგივე 130-132 მილიონი დოლარი გამოიყოფა. საინტერესოა, რომ ცალკე ყურადღება ეთმობა ანტიდასავლურ დეზინფორმაციასთან ბრძოლას აჭარაში. დააკვირდით, აჭარაში, სადაც თურქეთის ღია და დაუფარავი შემოსევა უკვე სახეზეა. აი ამ შემოსევის მხილება თურმე ანტიდასავლური დეზინფორმაციაა და უნდა ჩატარდეს ლექციები, შეხვედრები, მთელი მედია კამპანია, რომ მე და ჩემნაირები გვამხილოთ. ანუ ჩვენ კი არ უნდა ვამხილოთ ისინი, მათ უნდა გვამხილონ ჩვენ. საერთოდ უნდა ითქვას, რომ ანტიდასავლური მითების გაქარწყლებაზე, აი ამ სიტყვებს დაუფიქრდეთ: ანტიდასავლური მითების გაქარწყლება. აი ამ მითების გაქარწყლებაზე სოლიდური სახსრები იხარჯება. ამ კამპანიამ უნდა მოიცვას მთელი საქართველო, აჭარიდან პანკისამდე. ამავე კონტექსტშია პოპულისტური ჯგუფების ხილება. პოპულისტური ჯგუფები კი ჩვენ ვართ მათი გადმოსახედიდან. ანუ ყველა, ვინც სააკაშვილ ბოკერია, კობახიძის წინააღმდეგია, პოპულისტურ ჯგუფს წარმოადგენს. ამიტომაც საზოგადოებაში უნდა გავრცელდეს პოპულისტური ჯგუფების საწინააღმდეგო მოსაზრებები და მიდგომები. სრულიად ცალკე მინდა აღვნიშნო, რომ სწორედ სოროსის ფონდი ხარჯავს ფულს მელაშვილი ილიჩოვას დაცვაზე. გარეჯის ფიგურანტებზე ვლაპარაკობ. ანუ საქართველოს პროკურატურა ივერი მელაშვილსა და ნატალია ილიჩოვას დავით გარეჯის გაყიდვის თანამონაწილედ მიიჩნევს. სოროსის ფონდი კი მათ დაცვაზე გრანტს ხობს. დღეს ამ გადაცემაში დაახლოებით 15-17 წუთში პატიმართა წამების შემაძრწუნებელ კადრებს იხილავთ, რომელიც ფართო საზოგადოებას არასდროს უნახავს. დანაშაული ჩადენილია წინა ხელისუფლების პერიოდში. ამ მასალის შესახებ უკვე მივმართეთ საქართველოს მთავარ პროკურატურას.
Саакашвил Бокериас რეჟიმი რომ პატიმრებს აწამებდა და წამებას რომ სისტემური ხასიათი ჰქონდა, ეს ყველა მიცის. ან იქნება არიცის და დაავიწყდა საზოგადოებას. არ ვიცი საერთოდ, საერთოდ ბავშვი ვიყავი, არაფერი არ მახსოვს, რავი, აგიწყდა. არაფერი არ მსმენი, არაფერი არ მსმენი. არაფერი. მსმენია დიახ ტელევიზორიდან, მაგრამ ანუ კონკრეტულად ესე არაფერი. არ არაფერი არ ვიცი მართლა. არა, ასე არ. არ გამიგი? რავი, არ გამიგი? არანაირი ინფორმაცია არ მაქვს. არა, არ მსმენია. არა. რა არის ვაფშე არ ვიცი. არ ვიცი არაფერი მართლა. კადრები არავს არ მინახავს ეგეთი და უბრალოდ მსმენია. არ ვიცი, ციხის კადრები შეხარ. არ ვიცი, რავი, ვაზე ალბათ. არა, იმიტომ რომ ზოგადად არ მაინტერესებს ეგეთი რაღაცები. არ ვიცი, არ გამიგე. არა, არ ვიცი არაფერი. ამიტომ იძულებული ვარ გავიხსენო, რომ ჯერ კიდევ 2011 წელს დავასახელე წამებლების გვარები. ეს რუსთაველის მეტროსთან მოხდა. ვიწყებთ პირდაპირ ამ ჯალათების გვარების კითხვას. ალექსანდრე მუხაძე, მეტსახელად კილერა, გლდანის მერვე საპყრობილეს დირექტორი. მის სახელს უკავშირდება ასობით პატიმრის წამება. მეგის ქარდავა, ახალაიას თანაგუნდელი, სისასტიკით გამორჩეული ჯალათი, ახალაიების მარჯვენა ხელი. მის სახელს უკავშირდება ასობით პატიმრის სადისტურად წამება. სორეთ მას უკავშირდება არქანია ცნობილი საქმე, არქანია ცემეს საკუთარი ჩვენება აჭამეს. ჯერ გაუპატიურებით დაემუქნენ, შემდეგ მისი გაუპატიურება სცადეს. გოგა ბუთლიაშვილი, გლდანის მერვე საპატიმრო დაწესებულების სოციალური სამსახურის უფროსი, საჯელახსრულების სისტემაში ქილერას თანხლები პირია. მის სახელს უკავშირდება ასობით პატიმრის წამება. თამაზ მელაძე, გლდანის მერვე საპყრობილეს ძველი ყოფილი დირექტორი. წამება ასობით პატიმრის მის სახელს უკავშირდება, მაგრამ ამის გამო იგი არავის დაუშია, ისევე როგორც ჩემს მიერ ჩამოთვლილი პირები. რობერტ არაქელოვი, განსაკუთრებული სისასტიკით გამორჩეული ჯალათი, ქსნის საპატიმრო დაწესებულების ყოფილი დირექტორი, ქსნის მე-15 საპატიმრო დაწესებულების დირექტორის მოადგილე. თანამდებობებს დააკვირდით. გიორგი კოხრეიძე, რეჟიმის უფროსი, ლევან ლეჟავა. ასობით პატიმარი ყავთ ნაწამები. ქიტესა გულისაშვილი, გელა ოსიავა, ქსნის მე-15 საპატიმრო დაწესებულების გამორჩეული ჯალათები, სადისტურად აწამებენ პატიმრებს. ლაშა ბრეგვაძე, იცით ეს? რუსთავის მე-17 საპატიმრო დაწესებულების ხელმძღვანელი, დავით მარგებაძე, კახაბერ თადლიაშვილის წამებაში მონაწილეობდა. თადლიაშვილი ჩამომხრჩვალი იპოვეს. იცით თქვენ ეს ისტორია? ამკვიდრებდნენ ვერსიას, თითქოს თავი მოიკლა, მაგრამ ეს ცრუ ვერსია. თადლიაშვილი აწამეს და მოკლეს. შემდეგ გიორგი ლომიამ მოიპოვა ჯერ პატიმართა პირადი წამების, შემდეგ კი სისტემური დანაშაულის მამხილებელი კადრები. ამ თემაზე არაერთხელ ისაუბრა ქალბატონმა ირმა ინაშვილმა, არაერთი აქციაც მოაწყო რუსთაველის მეტროსთან და არაერთხელ დაასახელა ის კონკრეტულად ის პირები, ის ჯალათები, ვინც აწამებდა პატიმრებს. იმიტომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ
ციხიდან ვირაში ერთხელ ორჯერ მაინც გადიოდა მანქანა, რომელსაც გაქონდა გვამები. აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ყველაფერი გვეჩვენებინა უკვე ვიდეო მასალით, მაგრამ როგორ უნდა გაგვეკეთებინა ეს? ამისთვის საჭირო იყო ადამიანი, რომელიც შეძლებდა შიგნით ამ კადრების გადაღებას. ბევრმა არ იცის, ვინ არის დათა აკობია. დათა აკობია არის ადამიანი, რომელზეც მე არაერთხელ მისაუბრია. ამ ადამიანმა გადაიღო ეგრეთ წოდებული каранტინის დაშლის კადრები, რომელმაც მოახდინა სისტემის დანგრევა. დათა აკობიას ვავარჯიშებით ვასწავლიდი, თუ როგორ უნდა გამოიყენოს ეგრეთ წოდებული ღილაკი კამერა, ვიდეო კამერა. იმიტომ რომ ეს ღილაკი ვიდეო კამერა მაგრდება კამრის შიგნიდან, ანუ იმ ღილზე, რომელიც კრავს შარვალს და კამარი ფარავს მერე ამ ღილს. ბუნებრივია, რომ ისე უნდა გადაიღო, რომ კამარმა ხელი არ შეგიშალოს და ამ ყოველ არამხოლოდ კამარმა, არამედ თვითონ რაკურსის დაჭერა და დაკავება ესეც იყო აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ კარგი და ხარისხიანი ვიდეო გამოსულიყო. ეს არის 24 აგვისტო 2012 წლის 24 აგვისტო, როდესაც დათა აკობიას უწევდა მორიგეობა. გადის რაღაც დრო და каранტინში შემოდის მკურნალიძე, ის იყო მაშინ იუსტიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილე, პირველი მოადგილე. შემოდის მკურნალიძე, ეს უკვე იმას ნიშნავდა, რომ каранტინის დაშლა იწყებოდა. მკურნალიძეს მოყვა ციხის უფროსი, უშიშროების უფროსი, მთელი ციხის ხელმძღვანელობა და მთელი ოფიცრობა იმ მომენტში იმყოფებოდა каранტინის ზონაში. როდესაც უკვე დათა აკობია მიხვდა, რომ ეხლა დაიწყება каранტინის დაშლა, ავიდა ზევით მეორე სართულზე, აიღო კამერა, ღილაკი კამერა და ამაგრა ჩართო და ჩამოვიდა каранტინში. და ის каранტინის კადრები, რომელიც ყველამ ვიხილეთ ჩვენ იმის შემდეგ, არის დათა აკობიას გადაღებული უკვე ამ ღილაკი კამერით, რომელიც შემდგომში ჩვენ პროკურატურას ჩავაბარეთ და დღესაც პროკურატურაში დევს თვითონ კამერაც, ფლეშბარათი, იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა გვეჩვენებინა, რომ არავითარი მონტაჟი, არავითარი რაღაც გადაწერა, გადმოწერა არ მომხდარა. გამოდის კადრები, სადაც მთელი ციხის ხელმძღვანელობა იღებს მონაწილეობას პატიმრების წამებაში, შეურაცხყოფაში. აი ამ კადრებზე უკვე პასუხი აღარ ქონდა ნაცმოძრაობის ხელისუფლებას. ზუსტად ამ კადრებმა მოახდინა გარდატეხა იმ მდგომარეობის ქვეყანაში. რა მდგომარეობაც იყო. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ამ ხელისუფლებამ გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ შენარჩუნებულიყო ის კრიმინალური დაჯგუფება, რომელსაც ნაცმოძრაობა ჰქვია, და არა მხოლოდ შეინარჩუნა ეს დაჯგუფება, არამედ კოჰაბიტაციაშიც კი შევიდა ამ კრიმინალებთან. მოგვიანებით 2012 წელს ჩვენმა გუნდმა გლდანის მერვე დაწესებულებაში პატიმრების წამების, გაუპატიურების, ცემის და დამცირების კადრები გაასაჯაროვა. ეს კადრები ჩვენ ბრიუსელიდან გავავრცელეთ. მაშინ დავით თარხანმოურავის პირადი კონტაქტების დახმარებით ევროსტრუქტურების პირველ პირებს პირადად გავაცანით ეს მასალა. პატიმართა წამების ფაქტები დაგმო ყველა გავლენიანმა პირმა. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი კეტრინ ეშტონი. აღშფოთებული ვარ საქართველოში, გლდანის ციხეში პატიმართა ცუდი მოპყრობის ამსახველი შემზარავი კადრებით. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის განცხადება. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია შეძრწუნებულია საქართველოს პენიტენციურ სისტემაში ადამიანის უფლებების დარღვევის ამსახველი ახლახან ნაჩვენების სატელევიზიო კადრებით. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა. პატიმართა წამება მიუღებელია ევროპის საბჭოს წევრი სახელმწიფოებისათვის.
ევროკავშირის განცხადება. ევროკავშირი შოკირებულია გლდანის საპყრობილეში პატიმართა მიმართ მოპყრობის შემაძრწუნებელი კადრებით. 2012 წლიდან დღემდე 9 წელი გავიდა. საქართველოში მთელი თაობა გაიზარდა და ამ თაობამ აღარაფერი იცის ციხეებში პატიმართა წამების შესახებ. Თუ გავითვალისწინებთ, რომ სააკაშვილი ბოკერიების გარდა ამ ფაქტებზე საუბარს ქართული ოცნებაც ერიდებოდა, თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ სტუდენტებს ზრდიან გია ბუღაძე, გიგი თევზაძე, გია ნოდია, დავით დარჩიაშვილი, ემზარ ჯგერენაია, ზურაბ ჭიაბერაშვილი, თამარ კინწურაშვილი, ლაშა ბაქრაძე, ლევან ბერძენიშვილი, ნოდარ ლადარია, სერგი კაპანაძე, ბექა მინდიაშვილი და სხვები, თუ ყოველივე ამას გავითვალისწინებთ, გასაგები გახდება, რატომ არ იციან ახალგაზრდებმა, თუ რა ხდებოდა საქართველოს ციხეებში სააკაშვილი ბოკერიას რეჟიმის დროს. მეტიც, უკანასკნელი წლების მანძილზე სააკაშვილი ბოკერიები ცდილობდნენ დაემკვიდრებინათ აზრი, თითქოს ციხის კადრები დადგმული და მოგონილია. მაგრამ ეს არ გამოუვიდათ, იმდენი პატიმარი იყო ნაწამები და იმდენი პატიმარი გამოვიდა სასამართლოზე. დაუკვირდით, წამების ფაქტებზე ლაპარაკს ტელევიზიებიც გაურბიან. ხელისუფლება საერთოდ აღარ ახსენებს ამ ფაქტებს, თუმცა კობახიძეებისგან მე ეს არ მიგვის. მოკლედ, რას მივაღწიეთ ჯამში ჩვენ? გაჩნდა ახალგაზრდა ხალხი, ვინც წამებლების აქციებზე დადის და გონიათ, რომ ადამიანის უფლებებს იცავენ. პატიმართა წამების კადრები გაქვთ? არ მაქვს ინფორმაცია, ძალიან პატარა ვარ ასაკით და არც მაინტერესებს ეს თემა. არ მახსოვს, არანაირი ინფორმაცია არ მაქვს მაგაზე. არა. კადრები არ გაქვთ? კადრები არა. არ მახსოვს რა ხდება ციხეში და არ მაქვს არანაირი ინფორმაცია. არა. ციხის კადრების შესახებ რა ინფორმაციას ფლობთ? არანაირს. ახალგაზრდებ არაფერი იცით რა ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის დროს ციხეებში? დეტალურად არ ვიცი, დაზუსტებით ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუ მსმენია რომ რაღაც ბინძური ამბები ხდებოდა. არაფერი. არ ვიცი, უბრალოდ ამ თემაზე არ მაქვს ინფორმაცია არანაირი. არ ვიცი, აქ არ ვიყავ. არ ვიცი, მართლა არ ვიცი. არა, არ ვიცი. არ ფლობ ინფორმაციას. იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ან არ არიან ინფორმირებული და არ იცოდნენ რა ხდებოდა იმ წლებში, ან უბრალოდ უფრო მსუბუქად უყურებენ ვითარებას, მინდა მივმართო და უთხრა, რომ ჩემო შვილებო, წამებლების და ადამიანების გამაუპატიურებლების გვერდით როგორ დგებით, ხალხო? გადახედეთ რა ხდებოდა, მშობლები მაინც არ გიყვებიან რა ხდებოდა იმ წლებში? რამდენი ადამიანი გაატყავეს? აი აქ როიჭდა ის ადამიანი იმისმა პოლიტიკურმა გუნდმა. და მოდით აბა მოუხადეთ ბოდიში მოლაშვილის მამას. ბოდიშია საკმარისი? აი რატომ გადავწყვიტე დღეს პატიმრების წამების სამსახველი კადრების ჩვენება. საზოგადოებას მინდა გავახსენო და ახალ თაობასაც მინდა ვაჩვენო, რა ბოროტებასთან ქონდა საქმე. გთხოვთ, ტელეეკრანს მოარიდოთ ბავშვები და არასრულწლოვანები. ვიმეორებ, გთხოვთ, ტელეეკრანს მოარიდოთ ბავშვები და არასრულწლოვანი ახალგაზრდები. სრულწლოვანი ახალგაზრდები კი უნდა დაფიქრდნენ, რატომ დაისაჯა მხოლოდ რამდენიმე კაცი? პირველი პირები კი გადარჩნენ. საზოგადოების დიდი ნაწილიც ამაზე უნდა დაფიქრდეს. რატომ და ისინი ქართულმა ოცნებამ გადაარჩინა? აი მარტივი პასუხი. ვისი დავალებით? ვისი დავალებით? და მაკეინების, კრამერების, ბრაიზების, სოროსების, მოკლედ სააკაშვილი ბოკერიების უფროსი ძმების დავალებით. აი რა მიგითხავ? მე ხო წერი რა? თო ხელო რა გადაიწვი? აი და ნუკლა აი მინეთ რაგზე თუ არ გაგიკეთო შეიძლება რა ზემოთ რა უნდა გავიხსნა ნუ მოკლა არ გინდა აი შენ გიყურები ნო როგორ გქანს ჰა გიყურები ნო არ მინდა ჰა
ხარ მოწმული? შეპასუხე. რა ეხა რაღაზენი ტრანდეს რა. ძალიან გთხოვთ რა ხარ მოწმული. აღიარებით. მოწმეს. უბრალოდ ეხლა დუბინკით. დუბინკით მომყარა შენ მიწეს. შეგირჩეს დუბინკა დრაში, ხო? ხო შეგირჩეს დრაში დუბინკა. მოწმული ხარ მოწმული. Come on, you. Сиомус, кило ту кайе. Унзимеси кадребия და არანაკლებ შემზარავია ეგრეთ წოდებული კასრების კადრები, რაც ქართულმა ოცნებამ სამეგრელო საცავებში აღმოაჩინა. ეს 2013 წელს მოხდა. 2013 წელს ირაკლი ღარიბაშვილმა კასრების კადრები დიპლომატიურ კორპუს, ასევე ჟურნალისტებსა და NGO-ებს წარუდგინა. სააკაშვილ ბოკერიების მომხრეებმაც და პატრონებმაც მაშინ ისტერიკა ატეხეს. ეს კადრები ეთერში არ გაუშვათ. ხალხს გული გაუსკდება, ამას ვერ გაუძლებენო. ცხადია ისინი, ხალხზე კი არ ზრუნავდნენ. არამედ ცდილობდნენ, რომ კასრების კადრები საზოგადოებისთვის უხილავი დარჩენილიყო. აი ახლა კვლავ გთხოვთ ტელეეკრანს მოარიდოთ ბავშვები. Да, арасултлованები, ვიმეორებ. მოარიდეთ ტელეეკრანს ბავშვები და арасултлованები. ხოლო ახალგაზრდობამ უნდა უყუროს ამ კადრებს და უნდა დაფიქრდეს ამ ყველაფერზე. მიმართავ ახალგაზრდებს. ყოველივე რაც ნახეთ, ხდებოდა სააკაშვილ ბოკერიას რეჟიმის დროს. ამ ქვეყანაში ხდებოდა, ქართულ ციხეებში ხდებოდა. ციხეებში ცემდნენ, აუპატიურებდნენ და აწამებდნენ პატიმრებს. და ეს ყოველივე რბილად დაგვავიწყა ქართულმა ოცნებამ. თუ ანტიქართულმა ოცნებამ. დააკვირდით, ანტიქართული ოცნების ძალისხმევით არ დაისაჯნენ ამ დანაშაულის ორგანიზატორები, პირველი პირები, მეტიც. ისინი პარლამენტში დასვეს, მათ ოპოზიცია უწოდეს, არარსებული პროცენტები დაუწერეს და მთავარ ოპოზიციურ ძალადაც გამოაცხადეს. და დღესაც წარმატებით აგრძელებენ პოლიტიკურ თამაშებს. მეტიც, დანაშავე სააკაშვილ ბოკერიების მოთხოვნით კადრების ნაწილი, კერძოდ კი პირადი ცხოვრების ამსახველი მასალა, რაც დანაშაულის მამხილებელი მასალა იყო, განადგურდა. აი ახლა ვნახოთ ეს კადრები.
როგორ ფიქრობთ, რატომ შეარჩია სააკაშვილ ბოკერიას რეჟიმმა წამების ფორმატ მაინც და მაინც მამაკაცის გაუპატიურება? ეს არ მომხდარა შემთხვევით. მამაკაცის გაუპატიურება არაა ქართული მოვლენა. ეს ეწინააღმდეგება ქართულ ხასიათს და ქართულ ბუნებას. სწორედ ეს ხასიათი უნდა დაინგრეს, უნდა გატყდეს ქართველი კაცის ღირსება, უნდა დაამცირონ და უნდა გაადედლონ. აი ეს იყო მათი მიზანი. კვლავ შეგახსენებთ სააკაშვილების, ბოკერიების, კრამერების, ბრაიზების, სოროსების და სხვა ფსევდოლიბერალების მთავარ ლოზუნგს: არა სამშობლოს, არა რწმენას, არა ეროვნულ ცნობიერებას, არა ენას, არა სქესს. ვაგრძელებთ პატიმართა წამების თემაზე საუბარს. ეხლა მინდა სტუდიაში მოვიწვიო ჩვენი მეგობარი, მკვლევარი თორნიკე გასვიანი. არ დატოვოთ ობიექტივის ეთერი. რამდენიმე წამში ჩვენ წამების სრულიად ახალ ფაქტზე გიამბობთ. თორნიკესთან ერთად ჩვენ კიდევ ერთხელ გავიხსენებთ იმას, თუ რა ხდებოდა ქართულ გულაგებში. ჩვენ მთელი ამ 8 წლის მანძილზე ხშირად გვისაუბრი ამ თემაზე, ციხეებში არსებულ ვითარებაზე და მე მახსოვს, რომ თქვენ მუდმივად ეძებდით ორ პატიმარს და სულ ამბობდით, რომ ძალიან ძიმე ფაქტს ჰქონდა ადგილი და სად არიან უნდა ვიპოვო ისინი და როგორც მახსოვს, თქვენ ინტერვიუ მიეცით როგორც ქრონიკა პლუს ასევე ვერსიას და ამ ფაქტზე და კონკრეტულ გვარებზეც ისაუბრეთ. რასთან ჰქონდა ჩვენ საქმე, რა ფაქტია ეს? ერთი კონკრეტული ფაქტი ვიცი, რომელიც ჩართული იყო, რა ვიცი, ორკესტრირებულად ფაქტიურად მთელი სახელმწიფო. ესე იგი მე როცა ხა ვიყავი გვდანის საპყრობილეში, ერთი პერიოდი, აი ჩემი წამების კადრები როა, მაგის მეორე დღეს ვიყავი ხა გისოსებზე თვითონ ან каранტინის ერთ-ერთ საკანში მიმული და შემოიყვანეს ორი პატიმარი ჩემთან. მოყვენ რა? რომ ესე იგი აფხაზეთიდან მოდიოდნენ, ესე იგი მანქანაში ჩაუდეს, დააკავეს ზუგდიდის რაიონში, მანქანაში ჩაუდეს ასაფეთქებელი მასალა საბარგულში და აღიარებინეს, მოკლედ ამ წამების და ნუ იმ რაღაც ის გამო, რასაც არ მინდა ისე ვთქვა, გავიმეორო, შედეგად აღიარებინეს იქ საგამოძიებოს უფროსის სახელი და გვარი დამისახელა რომეო საჯაია იყო ესეთი. ასევე დაასახელა კუდის უფროსი, აქედანაც იყვნენ წარგზავნილები თბილისიდან კუდის თანამშრომლები, ეს ხდება 2011 წლის დასაწყისში. დაახლოებით მარტის ბოლოს, აპრილში, თუ სწორად მახსოვს, მაგრამ ამის გადამოწმენას არაფერი არ ჭირდება. მოკლედ იქ აღიარებინეს, რომ აპირებდნენ, ესე იგი რუსების დავალებით აპირებდნენ საქართველოს შემოსვლას და ქუთაისის იუსტიციის სახლის აფეთქებას. ეს ტერმინი საერთოდ პირველად გაიგეს, იუსტიციის სახლი არც ისე ესეთი რაღაცა თუ არსებობდა. შემდგომ ამისა იქ პროკურორმა მიიყვანა ამ თემასთან დაკავშირებით ზუგდიდის სასამართლოში, ზუგდიდის სასამართლოს მოსამართლემ ორთვიანი აღკვეთი ღონისძიება შეუფარდა. ამის შემდგომ მოყავთ თბილისში და მე სადაც ვზივარ, ესე იგი ჩემ წინა საკანში ათავსებენ, გისოსებიანი იყო ეს კარები, არ ეხურებოდა და ერთს, რომელიც უფრო ნაწამები იყო მარჯვენა მხარეს და ერთს წინა მხარეს, ნუ მათ სახელი და გვარები ვიცით, ერთი გარდაიცვალა შარშან წინ, მეორე სად არის, ნუ ამას არ გავასაჯაროებს, უცნობის ეთერში მოკლედ ეთერიდან გამოვედით, დარეკა ამ ძაძუების ძალიან ახლობელმა, სახელდაგვარს არ დავასახელებ, რომელმაც მოგვიყვა ეს ყველაფერი, მე მგონი თქვენს მოგეცით ის სატელეფონო ჩანაწერი და აუცილებლად მოვალ და ყველაფერს ვიტყიო, რა იყო და როგორ იყო. აქედან გავიგეთ მათ სახელები, გვარები, რაზე იყვნენ დაკავებულები და ასე შემდეგ და ამითი უკვე მე მომეცა იმის საშუალება, რომ უკვე თამამად ვისაუბრო ამ საქმეზე. მოდი ახლა მოვისმინოთ ეს ფრაგმენტი ჩვენ საგამოძიებო სტრუქტურებს გადავცემთ. ეს სატელეფონო ზარი და განვაგრძოთ ჩვენი გადაცემა. მეზობლები ვიყავით და მე ამას ორივეს ვიცნობდი, მშობლებსაც ვიცნობდი, ძალიან წესიერი და ისეთი გულუბრყვილო ბიჭები იყვნენ. კი ბატონო. აი ეს ბიჭები ჯობადონო, აი ეს ავტო შარშან წინ გარდაიცვალა. მარტო მამა, რა თუ ბიძაშვილია?
авто авто არის ვიხილე ბიზაში авто და манчо ნაწამები ვინც იყო იმას რა ერქვა ნაწამები იყო авто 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 ფსიქიურად ნორმალურად არის ხა авто შაშანცინ გარდაიცვალა ფსიქიკურად ისე არაუშავდა სამით მაგრამ არ იყო მაინც და მაინც 100%-იანი და ორიას უკაცრავად ამ გაუქმურებს ხო მეორე манчо манчос რა უხრეს საინტერესო არ არის манчос უთხრეს რომ შენ თუ რამე სიტყვე იქ რუსიო ვიზებ ქუთაისის რაღაცის აფეთქება რომ დააბრალეს მაგას იმან თქვა იქ ჯობადო რომ ვიღაც რუსმა დამავალა ეს თუ არ ამას თუ იტყვიო სახს აგიფეთქავდო სოფელში იყო სახლდა კუდის წარმომადგენლები წავიდნენ იქ ზუსტად ვიცი სახლი აუფეთქეს ჯობადო რომ არავითარი რუსი არ ყოფილა ეს იყო იმიტაცია და სოფლები კირავამ ჩაყოძეს გადარჩენ ის ხალხი თქვი პირდაპირ ეთერში ამას ყველაფერს მე ხო რასკვიაკაც რო არ ვიტყვი, როგორ არ ვიტყვი, რაზეა საუბარი? მე მესმის, რომ ერიდებით კონკრეტულად პატივისა და ღირსების შელახვის იმ ფორმაზე საუბარს, რა ფორმაც იქნა გამოყენებული. ეს ნუ ტელემაყურებლისთვის საყურადღებოდ მე მაინც ვალდებული ვარ, რომ აღვნიშნო, რომ საქმე ეხება ამ ორი პირის ყოფილი პატიმრების გაუპატიურებას. ამ უმძიმეს დანაშაულს ეხება საქმე. და პლუს ამის შემდეგ მუდმივად ხდებოდა მათი დამცირება როგორც ვიცი ხშირად გამოივლიდნენ ხოლმე ეს გამაუპატიურებლები და ამით ისპეკულირებდნენ გამაუპატიურება მოხდა ზუგდიდში და აქ უბრალოდ იცოდნენ ეს ისტორია და ინფორმაცია ქონდა და ხშირად უმეორებდნენ რომ ვიცით თქვენ რაც გაგიკეთე ზუგდიდში და გინდა კიდევ გავიმეოროთ იგივე ანუ გრძელდებოდა მათზე ფსიქოლოგიური ტერორი ზეწოლა შანტაჟი და აი ამაზე იდგა კლიანად სახელმწიფო გვერდზე ვინც მეჯდა ეს ძაძუა თვითონ არ იყო გონებაზე მიდიოდნენ და ნუ ახლა რაღაცა ისეთი ფაქტი უნდა თქვა მაგრამ სათქმელია და ამ რეზინის დუბინკას აჩვენებდნენ და აი რამოდენაზე მოხდა რამოდენაზე მოხდა აი ეს რაღაც საშინელება და ესეც ასუხობდა რო იმდენად ქონდა გონება დაბინდული რომ უკვე პროტესტის გზნობა აღარ ქონდა დაკარგული ქონდა ეს პროტესტის გზნობა აი თქვენთან საუბრისას თქვენ ბძანეთ რომ ისინი თქვენ გიამბობდნენ ამ ფაქტის შესახებ და ქონდათ ხო საუბრები თქვენთან რას ამბობდნენ მაინც აი რამდენ ხანს გრძელდებოდა მათი წამება სანამ მოკლედ არ მოხდა ეს აქტი მათ წინააღმდეგ მანამდე არ აღიარებდნენ ესენი რა ამ დანაშაულს ჯერ ზუგდიდში ხდება ეს ყველაფერი იქ ორთვიანი პატიმრობა შეუფარდეს კი ანუ გასამართლეს თბილისში ხო წინას სასამართლოს ხომ დავარქვათ შემდგომ თბილისში რო გადმოიყვანეს ამის შემდეგ უკვე პროკურორი ესე რიგითი პროკურორი არ საწყვეტავდა ვინც დადიოდა პროცესებზე პროკურორი შედის სასამართლოსში შუამდგომლობით რომ ეს ამოდენა დონის ტერორისტები მათი თქმით საპროცესო შეთანხმებით გაანთავისუფლოს. თუ არ ცდები უფასო საპროცესო კოდექსი საპროცესო შეთანხმებით, იმიტომ რომ ამათ მანეთი ფული არ ქონდათ, ლარი ფული არ ქონდათ, თვითონ რიგითი პროკურორი, რომელიც პროცესებზე დადიოდა, საერთოდ არ წყვიტავდა. ის იყო ფოსტალიონივით. მისი დეპარტამენტის თავმჯდომარე ქალაქის პროკურორი იყო მაშინ, მურთაზოდელავა, გენერალური პროკურორი იყო ზურა ბადეიშვილი. ზურა ბადეიშვილს ქონდა აი ესეთი აბლაბუდის ქსელი რო ავიღოთ თვითონ იჯდა აბლაბუდა და ნებისმიერ ქსელის ნაწილს რო შეეხებოდა აი თქვათ აი პირობითად თქვათ ბუზი ეგრევე იგებდა ის ჩვეულებრივი საქმეებზეც და მით უმეტეს წარმოიდგინეთ ახლა რუსეთი აპირებდა საქართველოს წინააღმდეგ ტერაქტის განხორციელებას ამას მთელ მსოფლიოს გააგებინებდნენ დარწმუნებული ვარ ამ ტიპის ფაქტებში და ასეთ ინსცენირებებში ეს ხო იდგმებოდა რა მთელი ვერტიკალი იყო ჩართული იმ დროინდელი მართლობის მთელი ვერტიკალი სამინისტრო კუდი პროკურატურა და ასე შემდეგ რა პროკურატურა სასამართლო ეხა მოსამართლეს რომ მიუტანეს თბილისში წარმოიდგინეთ ეს საქმე რომ ტერორისტულ აქტს ამზადებდა ორი შეთის დავალებით საქართველოს აფეთქებას აპირებდნენ ფაქტობრივად ის მარტო შენობა ხო არ არის ჩვეულებრივი ეს იუსტიციის სახლი არის სახელმწიფო მაგალითად შეერთებულ შტატებში როცა ხდება მსგავსი დანაშაული ფედერალურ შენობებში იქ არც პროკურატურას ამდობენ ამდობს სახელმწიფო არც შინაგან საქმეთა სამინისტროს სამის გამოძიებას ეგრევე FBI იღებს ხო ფედერალური ბიურო გამოძიების ამ საკითხს თავის კონტროლზე და თვითონ იძიებენ აქაც გვაქვს მსგავსი შემთხვევა ესე იგი სახელმწიფო მახკვეთა წარმოიდგინეთ რამოდენა ტერაქტი ესე იგი რუსეთის მიერ დაგეგმილი და
ფაქტიურად განხორციელებას აცილა თავიდან. ეს ყველაფერი. ტერაქტი არა, კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი, რომ ეს იყო სპექტაკლი, სპექტაკლი, ანუ ეს საქმეში ხო წერია ეს ყველაფერი. ეს ხო სინამდვილეში დანაშაული კი არისო, იმიტაცია იყო დანაშაული. ამიტომ მივიდეს გამოძიება. ჩვენ ვიცით ფაქტები. Да, ეხლა წარმოიდგინეთ თბილისში სასამართლოზე რომ მიიყვანეს ეს ორი ახალგაზრდა და პროკურორი რომ შევიდა ეხლა შუამდგომლობით სასამართლოს წინაშე რომ საპროცესო კოდექსით შეთანხმებით გავანთავისუფლოთო ეს ორი ტერორისტი მათი თქმით და მათი გამოძიებით და მოსამართლეს და პროკურორსაც აქვს ჩამოწერილი რა შემთხვევაში შეიძლება დაუდოს საპროცესო შეთანხმება ბრალდებულს და პირველი რა შემთხვევაში მეორე მესამე რა შემთხვევაში და ეხლა უკაცრავად და რაღაც პატარა გადახევას გავაკეთებ ცოლმა ქმარს ან ქმარმა ცოლს სულად რო შეხედოს ორთვიანი პატიმრობას ეგრევე უჯის მოსამართლე და შემდეგ უკვე აუცილებლად ასამართლებენ ძალიან კაცრად და აქ წარმოიდგინეთ ისე არსებობს ირმა ადამიანის უფლებათა დაცვის კონვენცია რომელიც წლების განმავლობაში იხვეწებოდა და იხვეწებოდა არსებობს ადამიანის ამ კონვენციის მიხედვით ადამიანის ფუნდამენტური სიცოცხლის უფლება და აი ხა ეს ორი უფლება განვიხილოთ პატივისა და ღირსების უფლება არის შემთხვევები როცა სახელმწიფოს გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში შეუძლია შეზღუდოს ეს ფუნდამენტური უფლებები ადამიანის სიცოცხლის უფლებაც კი თუ სახელმწიფოს რაღაცაში დაჭირდა თქვა თქვენ და უკითხავთ შეუძლია არის ისეთი მომენტები რომ შეუძლია თქვენი სიცოცხლე ხელყოს მაგრამ ადამიანის პატივისა და ღირსების უფლების შეხვ არ შემთხვევაში არ შეუძლია 8 წლის მანძილზე თქვენ ეძებდით ამ ადამიანებს კიდევ ერთხელ თქვა ეძებდით გინდოდათ რომ მიგეკვლიათ კვალიფიკაციის სადარია და რატომღაც გადაცვლილები იქნებოდნენ და გადაცემის შემდეგ უცნობთან იყავით თქვენ სტუმრად უკვე მიიღეთ ინფორმაცია ამ ადამიანების შესახებ ძალიან სამწუხარო რომ ერთი გარდაცვლილია მეორე ცოცხალია და არ ვამბობთ სად არის არ ვიცი მე არ ვიცი სად არის მაგრამ რა არის თქვენი мотиваცია აი დღეს როდესაც საუბრობთ ამ ფაქტზე ვის მიმართავთ თქვენ და რა არის მიზანი ამ ხელისუფლების პირობებში რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში არც ერთ მნიშვნელოვან საქმეს არ იძიებდა ხელსაფარებდა დამნაშავეებს ამას მე ვლაპარაკობ მე მაქვს ამაზე საუბრის უფლება იმიტომ რომ პარლამენტის ტრიბუნიდან მუდმივად ამაზე ვლაპარაკობდი დასაჯეთ დამნაშავეები თქვენ გაქვთ დღეს საფუძველი იმ რწმენის რომ დაიწყება ამ ფაქტის გარშემო გამოძიება და მივა ეს საქმე ბოლომდე. აი ბოლომდე თუ ამას ყველაფერს ბოლო და თავიდან მინდა ვთქვა რომ ეხა მე ისეთ რაღაცებს ვთქვა და ისეთ თადარიგში ვიტყვი რომ აუცილებლად ჩემს წინააღმდეგ აგორდება ნუ რაღაც აი ტალახის ზვინი. ვისი მხრიდან და ნუ გინდა ტელევიზიების მხრიდან, გინდა მონაწილეების მხრიდან, რომლებიც დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი უმრავლესობა დაწინაურებულია. ის პროკურორებიც, ის კუდის თანამშრომლებიც, ის საგამოძიებო ნაწილის ხელმძღვანელებიც ძალიან დიდი ქსელია მოკლედ რა. მათი მხრიდან, მაგრამ ერთი რამე მინდა უთხრა რა. მე ხა კოსმონავტებთან ერთად დავფრინავ ჰაერში, ერთი ქრომოსომით მეტი მაქვს, ერთი ქრომოსომით ნაკლები მაქვს. მე ვარ შეზღუდული შესაძლებლობის პირი თუ არა ვარ ამ დროს ვარ. მე კი ბომჭირს, დიაბეტი მაქვს თუ რაიმე სხვა ქრონიკული დაავადება, ამას ამ საქმეშიც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. აქ მე ტელევიზიას პირველში ტელევიზიას ამას პრევენციისთვის ამბობთ ელი რაიმეს აფთხეს. რა თქმა უნდა, მუდმივად გორდებოდა ხოლმე ჩემზე, როდესაც დაპირისპირებული ვიყავი სააკაშვილთან. მუდმივად გორდებოდა ხოლმე ჩემზე, ეს უარყოფითი ისე, მაგრამ ნუ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მე ამისთვის მზათავარ და მიზან მიმართულად და წინასწარი განზრახვით მივდივარ ამაზე. ხა ისეთი მონსტრები არიან ჩაბმული, როგორც არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, საგამოძიებო სახით, ზუგდიდის საგამოძიებო სახით, კუდი იმ დროინდელი პროკურატურა, სასამართლო და წარმოიდგინეთ სასამართლოს თავები იმის რა ქვია პროკურატურის თავები. ბადეიშვილმა სახლიდან რომ გავდიოდით, ხურდაფული რამდენი გვედო ჯიბეში ისიცოდა. და ვერავინ ვერ დამარწმუნებს და საზოგადოებას მithumetes ვერ დაარწმუნებს, რომ რუსეთის მხრიდან ტერაქტი მზადდებოდა საქართველოზე. ამოდი და ტერაქტი აღკვეცეს. და ამის საქმის კურსი არ იყო ადეიშვილი. სხვათა შორის ადეიშვილს მიუსაჯა სასამართლომ იანვარში. თუ არ ვცდები, 6 წლის თავისუფლების აღკვეთა
კობა დავითაშვილის საქმესთან დაკავშირებით და დააკვირდით როგორი აბსურდული ვითარებაა. კობა დავითაშვილი მთელი ამ წლების განმავლობაში იბრძოდა იმისათვის, რომ ეს საქმე გამოძიებულიყო. კობა დავითაშვილი გარდაიცვალა და სულ ცოტა ხნის შემდეგ მის საქმეზე ბრალი წაუყენეს ადეიშვილს და მიუსაჯეს 6 წლი თავისუფლების აღკვეთა და კითხვა მინდა დასვა, მე რა ვინმე, ანუ სახელმწიფო აპირებს ეს განაჩენი სისრულეში მოიყვანოს? ადეიშვილის დაკავებას აპირებთ, აქ ჩამოყვანას აპირებთ, რომ საქართველოს კანონმდებლობით გასამართლებული ადამიანი აღმოჩნდეს ქართულ ციხეში. ამას აპირებს ვინმე, თუ უბრალოდ გამოუტანეთ ეს განაჩენი 6-წლიანი პატიმრობა და მორჩა? ჩვენ ვიცნობთ მშობლიოს ისტორიას, ესე ვთქვათ რა, ხალხების. ახლა ვიცით ქრისტიანობამდე რო რაღაცები იყო, თქვათ ქრისტიანობის დევნა. შემდეგ ახლა მონგოლებმა, სპარსელებმა, ოსმალებმა, რუსებმა ბევრჯერ გადაგვიარეს, გადმოგვიარეს. ასევე იყო აი ევროპას რო დაუბრუნდეთ ხო, ინკვიზიცია, ასევე იყო ბართლომეს ღამეები, რაღაცები სულ მუდმივად იყო ერთი ნაწილის მიერ მეორეს გაჟუჟვა, მაგრამ ფაშისტური გერმანია ფაქტიურად მილიონობით ადამიანს აწამებდა, გაზის კამერებში ხუთავდა, ხვრიტავდა, მაგრამ მე ერთი ფაქტი არ მახსოვს აი ამ ისტორიიდან, რომ თქვათ აი ფაშისტური გერმანელებიც კი, ფაშისტებიც აუპატიურებდნენ მამაკაცებს ჩვენების მიღების მიზნით. ეს ნამდვილად არ იყო ქართული მოვლენა და ამ მეთოდს და ამ ბოროტხერხს ზუსტად იმიტომ აკეთებდნენ და იმიტომ იყენებდნენ, რომ გაენადგურებინათ ქართველი მამაკაცის ღირსება. ჩვენი ბრძოლის შედეგად მე პირდაპირ ვამბობ ამას და არავითარ შემთხვევაში აღარ ვაპირებ თავის დაკნინებას. ჩვენი ბრძოლის შედეგად მოხდა ზუსტად, რომ მთელი სისტემა იქნა მხილებული და დღეს ვეღარავინ ვერ ბედავს, რომ სისტემური ხასიათი მიეცეს ციხეებში პატიმართა წამებას. თუმცა არის ერთეული შემთხვევები, იქაც შემორჩენილია ის ძველი კადრები, რომლებიც ალაგ-ალაგ გვესმის, რომ ისევ აშინებენ განხორციელებული ფაქტის შესახებ. მე არ მსმენია, მაგრამ დაშინების შესახებ ალაგ-ალაგ ხვდება ჩვენ ინფორმაცია, რაც თავისთავად საგულისხმოა და ამას უნდა მიექცეს ყურადღება. მოწოდება მინდა გაუკეთო რა, არა მარტო პროკურატურას, მე დარწმუნებული ვარ ის ადამიანები იქ ფესვები აქვთ დღესაც გამდგარი, გამჯდარი პროკურატურაში. მინდა პარლამენტის თავმჯდომარეს მოუწოდო, მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარეს, თქვა ღარიბაშვილს, შექმნა საგამოძიებო ჯგუფი, რომელიც კურირებას და ზედამხედველობას გაუწევს ამ საგამოძიებო ჯგუფს, რომელიც მე დარწმუნებული ვარ ირმა, ეხლა კი ვსაუბრობდით მე და თქვენ გარეთ, რომ არ არიან ესენი არაფრის გამომძიებლები, თქვა მეც ვიძახთ არ არის, მაგრამ ეხლა იმედი ბოლოს კვდებაო. მე რატომღაც დარწმუნებული ვარ, რომ ეს ისეთი გამაოგნებელი ფაქტია და ფაქტიურად მე ამის მოწამე ვარ ყველაფრის. მოწმეები არსებობენ, თვითონ ფაქტი არსებობს ამ ყველაფრის აღკვეცის. მე ეგ მოსულის თქვათ, ეს მოსამართლეები და გაუძიებლები არ დაფარავენ, მე დარწმუნებული ვარ მათი ზემდგომების ჩართულობას და ესე დარწმუნებული ვარ ადეიშვილამდე სავლე. და მინდა მოუწოდო ეხლა რა ამათ ყველაფერს და პირველ რიგში მედია საშუალებებს. მე ჩემი აზრით, ჩემი გადმოსახედიდან მე არ მინდა არავინ გავაკრიტიკო, მაგრამ რაღაც უმნიშვნელო რაღაც საკითხებით არიან დაკავებულები. დაინტერესდნენ ამ საქმით. რომეო საჯაია იქ არის. ახალაია როლანდი იქ არის. მურთაზოდელავაც აქ არის. მოკლედ და ანუ ადეიშვილი იქ არის, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? მე დარწმუნებული ვარ, რომ ესენი უფლებამოსილების გადამეტებისთვის არ ჩაჯდებიან ციხეში და დაასახელებენ თავიან ზემდგომს, რომელიც გასცემდა ბრძანებას, რომ აი ესეთი რაღაცა გაეკეთებინათ. ფერი ეს იყოს ზემოთ დაგეგმილი ყველაფერი, რომ აი მოდით ეხა არაფერი არ ხდება და მოვიგონოთ ეხა ჩვენ ტერაქტი რუსეთის მიერ საქართველოს წინააღმდეგ, როგორ უნდა განხორციელდეს ტერაქტი. აი ეს ყველაფერი კარგად ჩამოწერეს და აღარ ცხოვრეს. და მე გამოუშვეს ორ დღეში. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ნახოთ რა რეაგირება ექნება პროკურატურას, ნახოთ რა რეაქცია იქნება პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან. მე თქვენგან განსხვავებით არ მინდა დავმალო არც ამ გადაცემაში. საერთოდ არ მაქვს იმედი, რომ რაიმე რეაქცია ვინმეს ექნება. არა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ექნება. არ მინდა, რომ თქვენში ეს ენთუზიაზმი ჩავაქრო და ნახოთ, ამიტომაც ვამბობ, როგორ განვითარდება პროცესები, ვინმე თუ დაინტერესდება ამ თემით. ნახოთ. თორნიკე გასუიანმა უკვე მიმართა განცხადებით საქართველოს მთავარ პროკურორს. ჩვენ ველით, რა რეაქცია მოყვება ამ განცხადებას? დაიწყება თუ არა გამოძიება? ამის შესახებ ობიექტივი
და ჩვენი გადაცემა სტუდია ნომერი 8 აუცილებლად გაცნობებთ. ზოგადად ყველას და ყველაფრის შეურაცხყოფა, ცილისწამება და ყველაფრის გაბაიბურება ფსევდოლიბერალური ძალების ტაქტიკა. არა მარტო ცოცხალი ავტორიტეტების, მაგალითად პატრიარქის, არამედ ეროვნული გმირების, ქართველი მეფეების თუ წმინდანების მიზანმიმართული შეურაცხყოფა. ამას თავისი დატვირთვა აქვს. ქვეყანაში არ უნდა დარჩეს გაულანძღავი ადამიანი. სხვადასხვა შოუებში ხან ვახტან გორგასალს, ხან დემეტრე თავდადებულს, ხან გიორგი სააკაძეს, ხან ერეკლე მეფეს და ხან ქეთევან დედოფალს იგდებენ აბუჩად. ახალგაზრდა გოგონამ გახსოვთ ალბათ პრეზერვატივები გამოუშვა. პრეზერვატივზე თამარ მეფე და დავით აღმაშენებელი გამოსახადა სიამაყით გვამცნო. თქვენ ეს მარტო ამ გოგონას იდეა ხომ არ გგონიათ? ეს იდეები ფსევდოლიბერალების ოფისებში მწიფდება და ვინც ამ ყოველივეს გმობს, უმალცხადდება რუსეთის აგენტად. მოკლედ, თუ საქართველოსთვის იბრძვი, უკვე რუსეთის აგენტი ხარ. ჩემი დღევანდელი გადაცემა მინდა დავასრულო 5 არას საპირისპირო მოწოდებით. კირწმენას, ჩვენ გვწამს ღმერთის და ვართ ღმერთის ერთგულნი. კი სამშობლოს, ჩვენ გვიყვარს ჩვენი სამშობლო და ვართ მისთვის თავდადებულნი. კი ეროვნულ ცნობიერებას, ჩვენ ვაზროვნებთ ქართულად და დავრჩებით ქართველებად. კი ქართულ ენას, ჩვენ ვსაუბრობთ და ვისაუბრებთ ქართულად. კი სქესს, ჩვენ ვაჟებს ვზრდით ვაჟკაცებად და გოგონებს მანდილოსნებად. ამ გადაცემას ფეისბუქი ალბათ დაბლოკავს. ამიტომ პარასკევს დღევანდელ გადაცემას ჩვენ კვლავ გავიმეორებთ. შემდეგ 4 შაბათს კი ჩვენ უკვე კოჰაბიტაციაზე ვისაუბრებთ დეტალურად და კოჰაბიტაციის თავარ მონაწილეებს ვამხილთ. ჩვენ ვისაუბრებთ ბოლოდროინდელ პროცესებზეც, ეგრეთ წოდებული ოპოზიციის და ქართული ოცნების მორიგ ჩახუტებაზე. ეს კადრები ჩვენ ყველამ ერთად ვიხილეთ რამდენიმე დღის წინ პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით. აი ეს აქტი, ეს არის უკვე კოჰაბიტაციის საბოლოო ეტაპი, როცა ძალაუფლებას, მართველობას იყოფენ ჩვენ თვალწინ. დააკვირდით, არც ერთი საინფორმაციო საშუალება არ საუბრობს იმაზე, რომ რეალურად მხოლოდ ერთადერთი პარტია, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, არ შევიდა გაყალბებული გზით ფორმირებულ პარლამენტში. მხოლოდ ერთადერთმა პარტიამ, საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა დაიცვა ბოლომდე მისი პოზიცია, მისი სიტყვა, მისი დაპირება. მხოლოდ ამ ერთადერთ პარტიას, საქართველოს პატრიოტთა ალიანსს ებრძოდა ყველა, ქართული ოცნებაც, ეგრეთ წოდებული ოპოზიციაც და მათი პატრონებიც. მხოლოდ ჩვენ უშლიდით და ვუშლით ხელს მათ კოჰაბიტაციას. აი ამ თემაზე, ამ ღალატზე ვილაპარაკებ მე შემდეგ 4 შაბათს ჩემ გადაცემაში. მე ირმა ინაშვილი ვარ. ეს ჩემი საავტორო გადაცემაა, სტუდია ნომერი 8. დიდი პატივისცემით გემშვიდობებით. ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს უკვე შემდეგ 4 შაბათს, 22 საათსა და 30 წუთზე, ანუ საღამოს 11:00-ის ნახევარზე ობიექტივის ეთერში. პატივისცემით გემშვიდობებით, ნახვამდის.